რამდენიმე წუთის წინ თბილისის საქალაქო სასამართლოში პროცესი დასრულდა პარტიების ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა პოლიტიკური გაერთიანებებისთვის შეწირული თანხების წარმომავლობის დაუსაბუთებლობის გამო 17 პირი დამნაშავედ პროცესის დეტალებით პირდაპირ ეთერში გვანცა პაპავაძე ისაუბრებს. საქალაქო სასამართლომ სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მოთხოვნა დააკმაყოფილა და პოლიტიკური პარტიების 17-ვე წარმომადგენელი დააჯარიმა, კერძოდ ფიზიკურ პირებს პოლიტიკური პარტიებისთვის გადარიცხული თანხის ხუთმაგი ოდენობის ჯარიმის გადახდა მოუწევს. ადვოკატები მოსამართლის გადაწყვეტილებას უწოდებენ უკანონოს. ისინი ამბობენ, რომ თვითონ პროცესმა დარღვევებით ჩაიარა, ვინაიდან მოსამართლემ არ დააკმაყოფილა მათი არცერთი შუამდგომლობა. ასევე მან არ დანიშნა საპაექრო სიტყვა, პირდაპირ გადაწყვეტილება გამოიტანა. მოსამართლის გადაწყვეტილების გამოცხადებას არ დაესწრო კონტროლის პალატის წარმომადგენელი. ფიზიკურ პირებს ჯარიმის გადასახდელად 7 დღის ვადა აქვთ მისამული. წინააღმდეგ შემთხვევაში მათ ქონება დაუყადაღდებათ. ადვოკატები ამბობენ, რომ პირველი ინსტანციის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას სააპელაციო სასამართლოში, შემდეგ კი უკვე სტრასბურგში გაასაჩივრებენ. მადლობა გვანცა საქალაქო სასამართლოდან ბოლო დეტალებით გვანცა პაპავაძე საუბრობდა.